მინდა რომ თინათინ ბერიძეს გადაუხადო ძალიან დიდი მადლობა მოვასარი წაკითხვა ფაქტობრივად მატარებელში ქედაში გამიცანი შესანიშნავი წერალი მოპარული სიყვარული ასეთი რომანია რომელიც არის პალიტრის დახტი ბესელერის ავტორი გამარჯვებული მე წაკითხულმა კიდე ჟიურიში ვიტავდა ჟიურიში გასით და ბატონ ივანე ამიხანაშვილი ჩვენ კრიტიკოსებზე საუბრობდით თუმცა ძალიან ვენდობი მისი წინასიტყვობას თან ახლავს თან და არის მართლა ძალიან საინტერესო წიგნი ძალიან ისეთი ინტრიგით წება, რომელიც მაშინვე ჩამოვიდა. დინამიური თხრობა. იცოდეს, ასე იგი, გართობის მიზნით გოგონები გადაწყვეტენ, რომ რანომერიც არ უნდა შეხვდეთ ტელეფონის, უბრალოდ რაღაცა უაზროთ ერთობიან და გადაწყვეტენ, რომ ვიღაცას გაუგზავნონ, რომ მე ორს უნდათ ვარ. და უბრალოდ გაგზავნეს სადღაც. და ამის შემდეგ რაღაცა მანდისება რაც ისე. ასე რომ აი ქედაში შესაძლებელი. ავტორი გავიცანი კი, თინათი ბერიძის მე მართლა ძალიან გაერთობი, იმიტომ რომ ძალიან კარგი დაწერილი, იცით? იმიტომ რომ შე შემთხვევაში არის ხოლმე რაღაცა შეიძლება პათეტიკური იყოს ან რაღაცა იმგვარი რომ რაღაცა დამაჯერებლობის პრობლემები გამოცდილობისა და გამ არა არა ძალიან დამაჯერებელი ტექსტია მართლა ესეთი სიუჟეტი აქვს რა აი უცბად მე ის დაურეკავს ხა ვიღაც არ მოყვეხ დიჯეი აი არ და აღარ მოყვები აღარ მოყვები ბადობიერ წაიქით მართალი და მაგარია ნუ შეგვიძლია მე მგონი რეკლამაზე გავიდეთ